საინგურხეს ზე მომხდარი ავარიის გამო აღმოსავლეთ საქართველოს მათ შორის თბილისის ელექტროენერგიას შეზღუდვით მიეწოდება. ამ დროისათვის ელექტროენერგია არ მიეწოდება თბილისის უბნების ნაწილს, მათ შორის პრეზიდენტის ადმინისტრაციას, თბილისის მერიას და სხვა დაწესებულებებს. ავარიის გამო საქართველოს მომხმარებლებს შეზღუდათ ელექტროენერგიის მიწოდება. დაახლოებით 20 წუთში საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემამ აღადგინა ენერგოსქემა და გაჩნდა მომხმარებლებს მიეწოდა ელექტროენერგია. ამ წუთისთვის ენგურხესშიც მომხდარი დაზიანება აღმოფხვილია და ჩვენ რეჟიმში მუშაობს. დაზიანების მიზეზებს ამ ეტაპის ცნობილია და მოგვიანებით გახდება ცნობილი.